ტოტალურად თუ რა ხდება ჩრდილოეთ სირიაში, რა თანდევი პროცესები შეიძლება მოუყვეს აღნიშნულ დაპირისპირებას და როგორ აისახება ყოველივე მეზობელ ქვეყნებზე რონდელის ფონდის მრევარი ზურაბ ბატიაშვილი მოგვიყვება. ბატონ ზურაბ, მოგესალმებით. თქვენ უკვე პირდაპირ ეთერში ხართ. როგორ გასმით ჩვენი ხმა? საღამშვიდობისა. მოგესალმებით, მიესალმებით ქვეყნის მოყვებას. ბატონო ზურა, საუბარი უნდა დავიწყოთ ბოლო დღეების განმავლობაში სირიაში განვითარებული მოვლენების შესახებ. მაყურებელს რომ მოუყვეთ ერთგვარი ქრონოლოგია, როგორ დაიწყო ეს ვითარებები, რა მიზეზით, რა წინაპირობა ჰქონდა რუსეთსა და ამ შემთხვევაში თურქეთ შორის სირიასთან დაკავშირებით დადებულ შეთანხმების დარღვევას, ვის ინტერესები იკვეთება და რა ვითარება ახლა სირიაში? საქმე იმაშია, რომ სირიაში სამოქალაქო ომი 2011 წლის შემდეგ მიმდინარეობს, ფაქტიურად უკვე 9 წელია მიმდინარეობს და 9.5 მილიონი ადამიანი დაიღუპა ამ ომში, 2 მილიონი დასაფიჭდა და მილიონობით ადამიანი იქცა ან დევნილად საკუთარ ქვეყანაში, ან და ტოვილად რუსეთში. ამ ეტაპზე, როგორც ჩანს, რუსეთმა გადაწყვიტა, რომ მოვიდეთ, რომ ბოლომდე მიიყვანოს დაწყებული საქმე, ანუ ის, რომ ოპოზიციის ძალები გაანადგუროს საბოლოოდ და ამის გადაამდგარებლების მიზეზი შემდეგ დავინახეს ის, რომ დაიწყო მასირებული ფეტევა ჩრდილოეთ სირიაში მდებარე იდლიბის პროვინციაში, სადაც არამხოლოდ ვთქვათ ოპოზიციის და ჯიჰადისტების ნაწილები გაანადგურებული არამედ აღარიან მოსახლეობა, ძალზე დიდი რაოდენობით 4 მილიონამდე ადამიანია, მათ შორის დაბლობილია ადმინისტრაციული პირები, ბიზნესმენები, რომლებსაც კიდევ ხელახლა მოუწიათ ახლა ახლა და დაახლოებით 6 მილიონი ადამიანი თურქეთის საზღვრების შემ დაიწყო დანაწევრებით. თურქეთში ისე რაც ყავს უკვე წლების განმავლობაში ძალიან დიდი პოლიტა ნაკადი მიღებული, დაახლოებით 6 მილიონი ყოველი ცხოვრობს თურქეთში, რომელსაც ხელნად ძალიან სახელმწიფოა დაკავშირებული და ძალიან დიდ პრობლემებს იგივე თურქეთის ეკონომიკის. შესაბამისად, თურქეთისთვის საერთოდ მნიშვნელოვანია, რომ არ მოხდეს ამ დიდი მასების დაძრა თურქეთის მიმართულებით, აქედან გამომდინარე თურქეთმა გადაწყვიტა სამხედრო ფალსაზრისითაც ჩარეულიყო და ახლა ამ თურქეთშიც დამატებით სამხედრო ძალების გამოს რეგიონში, თუმცა ჯერჯერობით რასაც ხედავთ, რუსეთის საჰაერო მხარდაჭერით ასაფის რეჟიმი ახერხებს წინსვლას და დამატებით ტერიტორიების დაკავებას, არამხოლოდ დამატებით ტერიტორიები დაიკავეს, არამედ იგივე ხართ თურქეთის სადამპირებლო მისიები, რომელიც რეალურად სამხედრო ბაზებია, მოაქციეს ალყას. შესაბამისად, ძალიან ცნობილი სიტუაციაა. აპრილ შექმნილი მოგესალმებით შეტაკებების დროს დაიწყეს, როგორც თურქეთის სამხედროები, ისე რუსეთის სამხედროები, აღარაფერს ამბობ ადგილზე, იგივე ასადის რეჟიმის ბრძოლებზე და ოპოზიციის ბრძოლებზე. მცხეთრი არის ძალიან დიდი, მათ შორის მცხეთრი არის სამოქალაქო საზოგადოებაში, სამოქალაქო ადამიანები ყოველგვარი მონაწილეობის გარეშე ქალები და ბავშვები მოხუშები იყოფებიან რუსული დაბომბვების შედეგად. მოგესალმებით, შექმნილია საკმაოდ კრიზისული სიტუაცია. დიახ ბატონ ზურაბ, კრიზისული სიტუაცია და ყურადღების ცენტრში არის იდილბის პროვინცია, როგორც აღნიშნეთ. როგორია ოფიციალური ანკარის პასუხი, საინტერესოა, და ასევე ამ დაპირისპირებაში როგორ შეიძლება გაგრძელდეს რუსეთ-თურქეთ შორის ურთიერთობა, რამდენად აქტიურად კომუნიკაცია მიმდინარე მოვლენების ფონზე? კომუნიკაცია არის, პრეზიდენტებმა ისაუბრეს, თუმცა როგორც ჩანს, გადაწყვეტილება რაიმე ახალი სამშვიდობო შეთანხმებაზე არ ყოფილა, იმიტომ რომ ხედავთ, რომ საბჭოთა მოქმედებები ისე მიმდინარეობს. ძალიან საინტერესოა ის, რომ იგივე ამ სიტუაციის გაძრების შემდეგ სწორედ პრეზიდენტი ერდოღანი ეწვია უკრაინას და უკრაინის არმიას აუცხა დახმარება. ცოტა შესაბამისად, თურქეთის ლიდერ ერთხელ დაინახეს, თუ რეალურად დასახმარს თურქეთთან დაბეჭდილი შეკრულება ანკარა მოსკოს ადანაშაული სამხრეთ შეკრულებების დარღვევაში, თუმცა პირიქით რუსეთი მეორე მხარეს ადანაშაულებს ან ხშირ შემთხვევაში გაჩუმებულია და ხელს იშვევს ასადის რეჟიმისკენ, რომ მოლაპარაკება დაელაპარაკეს ასადის რეჟიმს. ყველა მისი ამ ასადის რეჟიმი არის
Patanozura, bună, ce hot, max, dacă aș fi trebuit, da, se va aruncă Trump, Ruseti, Rogers, Hovotuis, Dumilis, poziția, Irceps, asta se va aduce cu atisicom, Sahairo, Sivses, Pacto, Briot, Alertimonet, Semebit, Siria și Ruseti, Italian, Argat, Plobsda, Bolo, Periot, Tuka, Dauhe, Dauhans, Hadebeps, Xnova, Isicrom, Ruset, Mauko, Daitro, informații, Gaurcele, Baimișe, Sahebrom, Turketis, Șesa, Zvuk, Aușilebis, Șesa, Reb, Jihadist, Eptan, este informația Aurceleps, s-a interesat atomic ceva, ruseti, aseb, dar risi manișne, belișe, izleba, ico, misim, ezdumili, ravi, tareba, șe, izleba, mi-i rotim, șem, tvoși, tu deescalația, armohteba, avșem, tvoși. Tu deescalația, armohteba, minim, cum mi-i rot, Siria, Turketis, pilda pe conflict, da, s-a dat să arăt pilda pe exit, ikneba, ruseti, ceartul. Realul acesta a fost un lucru care a fost un lucru care a fost un lucru care a fost un media, care presa, fost un lucru care a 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 fost un Națiunile s-au dat să vă spun un da gambovides, s-a efectuat o arena de zlierida, gambovide bune fare. Bad Anzura, Basel, s-a interesat Rogora Isaheba, es conflicti mezobel cu Ernebze, congrat uat Sakartveloze, dar am dat cei de leba Davuk Avshirot, am conflictis mim din Areobas, es pacti rom, oficialuri turketi, gamovida, asetuat Ganska debit rom, NATO munda, daci caros, asetuat Sakartvelos, gaz eurieneba, am gavshirșe. Ia că este oret, am dat zabul ertoba să ceguzi de dau gaușilor, tragan tu fetma da inaha, ramde ne tara sandu, rusetan da floeba, rusetan gaușile din da pareba, da maștir de vău ne vrivia regiune și mo gaușile, da am șeptova și NATO și gațeuria nebun sa catolo, pe sa zlua ipos pe la zec, ar bine da bune vrivia mo gaușile. Te pătați de băut sau nu? Iți calac idlibidan turcetism imertulăit bolu ortuși da axlobit nașevar milioane adamiani anu nașevar milioane altovili daiza zirtat băușobi calibidan mahutsebi turcet ce anu titrul ma amșem tăuși sazgrobi sacmot caragat amus gazile bultum să am halchis bedi rogoria rogor galvitar de bem mati tcomare obadam nisnovania am sacmeshi americii șerte bulștate bis monat iloba rap opoziția octmat da tu samhedro tu asaz și ce uchedau, ramdenet, aradarie, nisini, ahlu, ahlu, sau le cidez, ustad, ai am teritorie și ramdenet, au automat gaule nebe. Așa că nu știu, am hali de fapt. Da, mă rog, Siri, sunt vorba de gare, cum stai să am, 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 Vigilatul diplomatului Ganskadeva, dar ceva, la ce este vorba, ce au vrut, ce au vrut, situația, control de vot, funcția aravnicii, rabofeva, mașin de gras, ușual, halat, glibze, mitan, etc., dar 10 milioane de medii, adam, camini, coroți, isini, vigilatul diplomatului, da, izrebi, anisini, puste piste, ce au vrut, asta este vorba, care este sistem, asta din prezidentul, da, vizite, are 8 km, da, și oricare vizite, am calat să șetrevi, dar să vedeți în degă, cu divi maservi sau ara udă, tot da, și vreau să puteți prin oricum. Da, bolos, bat în zurab, ertcoretro, iseu șeva, geamot, ra prognozi și aici leba ca voc, tot Siria și mim dinare, ciutilo, Siria și mim dinare, maule neptanda ca și rebit, maule nebis rogor, ca mintare, bat și aici leba velotat. Opoșem coași, aflăm o bolași, Uidobas ca stabilurubas, nagleba funda velodot, aflăm o morși, ger ise escalația, gardel de baba, ger pixar, miuțevia escalația asta, la dar apiti tendec, cei le bau sau vot, dar o deescalație de situație, ger gerovit, midice escalația, dau pixar prom, am stat lipi de ikneba, ikneba, ideu prometit o vile, s-a cuparot, care a fost făcut în aia care a fost făcut în situația asta, sau dacă au fost făcut în Te
Patanzo, Zalan, Didimalo, Bagatsema, Shimonazilo, Bistus, Asso, Seria, Chimina, Molina, Bismimohilus, Tiscani, Analysis, Makurable, Shavos, and Prom, Chinese to Marico Zura, Batia, Shuli, Rondelis, Pondis, and Clavari, Chuan Game, Shudobitats, Armat, Gisrup.